კანონი უნდა დავარღვიო. უკრავს. ცოტა ასაწყობი შეიძლება იყოს, მაგრამ უკრავს. ეს არის მთლიანად მუსიკალური სასახლე. აი აქ წვიმა უკრავს მუსიკას. ისე არის გათვლილი, რომ აქ წვიმა რო ჩამოვა, აი აქ აქვს გაყვანილი მილები და ამ მილებით კიდე ჩამოდის და აი ამებზე უკრავს. მაგრამ რაც მთავარია, ყველაზე მნიშვნელოვანი არის აი ეს სვეტები, რომლებიც ხელს თუ მიარტყამ, სხვადასხვა ხმებს გამოსცემს. ეხა აკრძალულია 2007 წლამდე ნებადართული იყო, რომ დაერტყათ. მოდი დავასკანერებ და ისე მოგასმენინებთ. აი ეს არის ამ სვეტების ხმა. და ეს ყველა სვეტი აქ, რასაც ხედავთ, აი ესეთ სხვადასხვა ინსტრუმენტების ხმებს გამოსცემს. და სულ არის 59.